საქართველოს ირაკლი ღარიბაშვილის მეთაურობით რეგიონულ ფინანსურ ცენტრობას უმიზნებს. Პრემიერმა თბილისსა და გუნიოში 100 ჰექტარზე სპეციალური ფინანსური ზონის შექმნა დაანონსა. ასევე ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს თქვა, რომ თურქეთის ბაზარი ოფიციალურად გაიხსნა და მედიკამენტების შემოტანა დაბალ ფასად საქართველოში შესაძლებელია. თელარა გელანტია იმყოფებოდა სახელმწიფო კანცელარიაში. თელარა, მოგესალმებით. Თუ მიიღე კითხვაზე პასუხი, რამდენით შეიძლება გაიაფდეს მედიკამენტები საქართველოში, სწორედ ამ გადაწყვეტილების შედეგად? Salut, Martali, ai sarit să colozim tavari, kitho arată, bune brevia, sakartolos, masahloba, sa intereseps, magram, dres, am kitho de pasuhi, verza, jandat, sa hali ministrizgan, mi-i vrea da, mi-i trumetes, verza, premier ministrizgan, irakli, garibașul, dresat, zogadi, o am tema, zema, nerta, derti, kwa istom, gankar gule, basuke, moice, raheli, turketis, bazari, gaihsna, medicamente, bistuis, da, premier, șepa se bite, sunt nișnolov, nad gaia, peps, medicamente, bis, pas, kwekanaș, magram, detale, zearu sau bria, ნებრივია სხდომის წინ გააკეთა ეს განცხადება და ჩვენ არ გქონდა კითხვის დასმის უფლება, ამიტომ შევეცადეთ მეტი დეტალი გაგვერკვია ჯანდაცვის მინისტრისგან. ზურა ბაზარაშვილმა თავის განცხადებაში თქვა, რომ პრემიერის გადაწყვეტილება მოსახლეობას დაახლოებით 200-ზე მეტი მედიკამენტის ფასს შეუმცირებს და ხარჯს შეუმცირებს, მაგრამ როდესაც ჩავეკითხეთ უკვე დამატებით საუბარია ყველაზე ხშირად მოხმარებად 200 მედიკამენტზე თუ რას გულისხმობდა ის, შეიძლება ითქვას, რომ ბაზარაშვილის პასუხები იყო გარკვეულწილად ბუნდოვანი, ამიტომ BMG ეცდება უკვე მეტი დეტალი და კონკრეტიკა გაარკვიოს ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ახლა მოგასმენინებთ თავად ზურაბ აზარაშვილის განცხადებას ამ ყველაფერზე. ჩვენ ვართ სრულად პასუხისმგებელი იმაზე, რომ საქართველოში გაიყიდება მაღალი ხარისხის მედიკამენტები და ფასები იქნება კონკურენტული. კონკრეტული მედიკამენტები გაიხსნა სრულად თურქეთის ბაზარი და იმ ხარისხით, რა ხარისხად ჩვენ მოვითხოვ და იმ GMP სერტიფიკატებით, რასაც მოვითხოვ იმპორტიორებისგან, ამ სერტიფიკატებით შემოვა მედიკამენტები. 200 მედიკამენტს რაც შეეხება, ეს არის გასული პერიოდის განმავლობაში დაახლოებით 200 მედიკამენტი, რასაც ჩვენ სხვადასხვა ფარმაცევტული კომპანიებიდან მოძიებული ინფორმაციის რაც გვაქვს, ეს არის ფორმაცევტების რო გადმოქონდათ ძალიან მცირე რაოდენობები. დღეს ეს მედიკამენტები საქართველოში იყიდება ზოგიერთ შემთხვევაში მარჟები ადის 1000%-ამდე. Არის მედიკამენტები, ამ 200 მედიკამენტში მაგალითად რაღაცა ის თურქეთში 5 ლარი, რომელიც საქართველოში სხვა ქვეყნის წარმოებული ზუსტად იგივე მედიკამენტი, ზუსტად იგივე ბრენდით, იგივე დასახელებით იყიდება 10-ჯერ მეტ ფასად. იგი ფასი საქართველოს გასაყიდი ფასი აფთიაქებში ამ მედიკამენტებზე უნდა გაიარო. ეს კანონპროექტი დამუშავების პროცესშია და უახლოეს დღეებში შეიძლება მომდენო მთავრობის ნომაზე უკვე გამოტანილიყო და იმპორტის შემთხვევაში წაუცილებლად მოითხოვთ იგივე სტანდარტებს და სერტიფიკატებს, რაც მოითხოვება ადგილობრივი წარმოებები. Რამდენიმე წამის წინ დავაზუსტეთ ჯანდაცვის სამინისტროში და როგორც გვითხრეს, თურქეთის ბაზის გახსნა შეეხება ყველა მედიკამენტს, რომლის იმპორტი შეიძლება განხორციელდეს მეზობელი ქვეყნიდან. Უბრალოდ 200 მედიკამენტის ფასის შესწავლა მოხდა, ასე განგვიმარტეს ჯანდაცვის სამინისტროში. Კიდევ ერთი კითხვა, რაც დღეს დავუსტეთ ზურაბ ბაზარაშვილს, შეეხებოდა პრემიერის კიდევ ერთ განცხადებას. Მან თქვა, რომ თურქეთიდან შემოვა მაღალი ხარისხის წამლები, რომელიც GMP სტანდარტს დააკმაყოფილებს. Ჩვენ ვკითხეთ ministrs, raz gulisqmobda premieri, radgan GMP standardis regulatsia, romelis 1 ianuridan amokhmebda, sheekheba mkholod da mkholod adgilobriv tsarmoebulobs, razets Zura Bazarashvilma gvipasukha, rom rogorc importiorebi, ise adgilobrivi kompaniebi unda iqunen tanabar pirobebshi da GMP standardi matsets gavtseldeba, es iqo sheizleba itkvas erteti mtavari siakhle, rats dges aseve ministrma gvitkhram. Tavrobis khdomaze kidev sva temebze dzavsit kitkhobi, razets ukve საქმის კურსში შემდეგ გადაცემაში მოგიყვანით. Მადლობა თელარა, იმედი მაქვს ჯანდაცვის ახალბედა მინისტრი მომდევნო მთავრობის ხდომებზე უფრო მკაფიო და კონკრეტული იქნება. Აუცილებლად დაუბრუნდებით მთავრობის ხდომებზე გაკეთებულ განცხადებებს საქმის კურსის შემდეგ გამოშვებებში.